ჩემო პატარებო, ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა ნინო ბეზარაშვილის მოთხრობა დიდი ტყუილი. ყურადღებით მოусმინეს ზღაპარს. იმდენჯერ, რამდენიც საჭიროა შენთვის ტექსტის გასააზრებლად, რომ შემდეგ შეძლო კითხვებზე პასუხის გაცემა. იყო ერთი ბიჭი, კარგად სწავლობდა, მუშაობაშიც ვერავინ სჯობდა. მაგრამ საშინელი ჩვეულება ჰქონდა. დღეს ისე არ დააღამებდა, რომ ტყუილი არ ეთქვა. მშობლები უშლიდნენ. ბევრჯერ დატოქსეს, მაგრამ ბიჭი თავისას მაინც არ იშლიდა. მხოლოდ პაპა არ ერეოდა ამ ჩხუბსა და აყალმაყალში. ყველაფერს მშვიდად უსმენდა. ხანდახან ტყუილიც კარგიაო, მშვიდად ამბობდა იგი. ერთხელაც ბიჭს უთხრა: როცა ტყუილის თქმა მოგესურვება, ნუ იტყვი, გულში შეინახე. პირველ ტყუილს მეორე დაემატება, მეორეს მესამე, მესამეს მეოთხე და ბოლოს დიდი, ვეებერთელა ტყუილი გამოვა. მაღაზე კი ჯილდოა დაწესებული. რახანია ეძებენ დიდი ტყუილის მთქმელს, მაგრამ ვერა და ვერ იპოვეს. შენ კი შეძლებ, რა კი პატარ-პატარა ტყუილებს ამბობ, დიდი ტყუილის თქმასაც მოახერხე. ხოლოდ მე როგორც დაგარიგე, ისე მოიქეცი. ბიჭი შეჰპირდა: როგორც დამარიგე, ისე მოვიქცევიო. მართლაც ასრულებდა პაპის დარიგებას. თითქმის ერთი წელი გავიდა. ამ ხნის განმავლობაში ერთი ტყუილიც არ უთქვამს. რამდენჯერაც მოინდომა ტყუილის თქმა, იმდენი პაპის დარიგება გაახსენდა. ენას კბილი დააჭირა და არათქვა რა. ერთხელ პაპა მუთხრა: აბა ახლა მითხარი, შენი დიდი ტყუილი და მერე სხვას მოახსენებო. ბიჭი ჩაფიქრდა, კარგა ხანს იფიქრა და თქვა: მაპატიე პაპა, დიდ ტყუილს ვიღაჩივის, პატარა ტყუილიც ვეღარ მომიფიქრებია, არ ვიცი რა დამემართაო. პაპას გაეცინა: როგორ ვერ მოახერხებ? აბა იფიქრე და რამდენიმე დღის ვადა კიდე მისცა ბიჭს. ეს რამდენიმე დღეც გავიდა და ბიჭი ატირდა: ჯილდო დავკარგე პაპა, რა ვქნა, ვეღარ მომიხერხებია ტყუილის თქმაო. პაპამ გაიცინა და უთხრა: შენი ჯილდოც ეს არის, მოთმინებამ და დაჯერებამ ტყუილს გადაგაჩვიაო. ეს იყო და ეს, ბიჭს ტყუილის სათქმელად აღარც მოუცლია. ყურადღებით მოусმინეთ მოთხრობას. უპასუხეთ კითხვებს და ხვალ ერთად მოვახდინოთ ნაწარმოების ანალიზი. შევქმნათ ტექსტის სქემატური მონახაზი. ამოვიცნოთ ნაწარმოებში დასმული პრობლემები და განსაზღვროთ, როგორაა ეს პრობლემა ტექსტში მოგვარებული. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრაზე.